ციგნი ჯადოქარია, ციგნმა გარდაქმნა სამყარო. ვცი ვამას, რამდენ ხარ? 16-დან 8 ვიღავთ. ნახევარ მას, ცოტა რა აქნია და? ჰე, ჩემო ესე უსტარი, არ ჩემგან მონაღვაწები. ტანი კალმად მაქვს კალამი ნაღვალსა მონაღვაწები. მე გული შენი ქაღალდად, გულსავე ჩემს დავაწები. გულო შავგულო დაბმულ ხარ, ნუ აეხსნები აწები. ნების ციგნი. დღეისათვის ცნობილია ქართული ხელნაწერი ციგნი. ქვეყნებმა ჭიდრო სავაჭრო და პოლიტიკურ ურთიერთობებში ციგნის არ მომიშორებია თქვა. აბას ძინჯი და დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ქვემო ქართლის რეგიონის 7-ვე მუნიციპალიტეტში აღინიშნება წიგნის საერთაშორისო კითხვის დღე. ყველა მუნიციპალიტეტში არის არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა და გეგმელი, ჩართულია უამრავი ახალგაზრდა და არა მარტო ახალგაზრდა. ბოლნისის მუნიციპალიტეტში სიმბოლურია, რომ სულხან საბა ორბელიანის ლიტერატურის მუზეუმში აღინიშნება დღევანდელი დღე. მოგეხსენებათ, სულხან საბა ორბელიანი იყო ერთ-ერთი გამორჩეული საზოგადო მოღვაწე, მწერალი, მეცნიერი, დიპლომატი. ძალიან მნიშვნელოვანია მისი ნაწარმოებები და მე ულოცავ დღევანდელ დღეს ყველას.